მე რა უთხარი? მათესტოლები ხართ ყველა, ხო? ჯო მე რა უთხარი? ბიძია, ჩემთან ერთი წელი რო იმუშავებ, 4 წელი რო უმაღლეს სასწავლებელში იმუშაო ინგლისში, იმას ჯობია ერთი წელი აქ მანქანა გაყიდო, მიხედო, გარეცხიო, შემოიყვანო, თუ ეს პროფესია გინდა, ხო? აი აქ შენ ისეთ კაცურში, აი ჯარში რომ იყავდათ კომუნისტებს ბიჭები, ყველამ რუსული იცოდა, ხო ხედავ, რომ ჩამოდიოდნენ და დაკაცებული მოდიოდნენ, ხო? რატო? იმიტომ რომ ის ჯარი ადამიანს ჩამოაყალიბებდა როგორც ვაჟკაცი. ხან სიცივე იყო, ხან საჭმელი იყო, ხან არ იყო და რაღაცნაირად ტიპები კარგი ტიპები ბრუნდებოდნენ, ვთქვათ. ისე აქაც იმუშავე ბიძია, ვინმე რამეს გთხოვს, ვინმე რამე გითხრა და ვერავინ სანამ გელა ბარკალაია ცოცხალი იქნება, ვერავინ ვერაფერს ვერ გაგიბედავთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ახალგაზრდები და უნდა იშრომოთ და ის ორი კაპიკი რასაც შოულობთ, თქვენ თავს, თქვენ სილამაზეს, თქვენს ხვალინდელ დღეს უნდა მოახმაროთ. პირველ რიგში სამსახური უნდა იყოს ისეთი, რომ გსიამოვნებდეს შენი. ახლა ეს ავტომობილები რა არის? ეს არის უკვე ბიზნეს კლასის ჯეტურები, გაძლიერებული მოტორით, რა ვიცი, სპეცშეკვეთა, რომელსაც მოტორები აქვს 1 და 6. ამას აქვს 1 და 5. ახლა მთავარი. აი ნახეთ რამდენი ჯეტურია.